არა. ძალიან მძიმე დღეა საქართველოს ისტორიაში. ჩვენ გამოცხადებული გვაქვს მორატორიუმი წინასაარჩევნო კამპანიაზე და ამას, რა თქმა უნდა, ასეთად ვერ მივიჩნევთ, უბრალოდ ახალგაზრდული ფრთის ინიციატივით ჩვენ არ შეგვეძლო დღეს არ მოსულიყავით და ყვავილებით არ შეგვერქო გმირების მემორიალი, რომლებიც დაეცნენ საქართველოს ერთიანობისათვის ბრძოლაში. გეცნების ახალგაზრდული ფრთა ლიდერებთან ერთად დღეს შევიკრიბეთ, რათა პატივი მივაგოთ აგვისტოს ომში დაღუპულ გმირებს. დღეს ძალიან მძიმეა ამ ადამიანებზე საუბარი და მოკლედ სტუმარი აქციით შემოვიფარგლეთ. გვინდა რომ გამოვხატოთ ჩვენი თანადგომა, დიდი სიყვარული მათ დანატოვარ ოჯახების მიმართ და ჩვენ ყოველთვის